Info მეგობრებო, ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი ალბათონი ინგა გრიგოლია. ინგა, დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემს გადაცემაში სტუმრად. შენ ვიცი რომ მე როგორ მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ და ძალიან მენატრები და ძალიან მომენატრე და დიდი მადლობა პირიქით მოპატიჟებისთვის. თან მე დავაკვირდი, ხო? ჩვენ ვართ, აი რაღაცნაირად გავართ ერთმანეთს, იმიტომ რომ საქართველოს ტელესივრცეში ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი წამყვანები ვართ. შენ უბრალოდ ბევრჯერ დაგხურეს. და გაიხსენი. შენ წინ გაქვს ყველაფერი. ჯერ კაცმა არის სტრასბურგში რა როგორ დამთავრდება. თუ ძალიან მოინდომეს 2020 წელს შეიძლება ვანო ჯავახიშვილი ვნახო სხვაგან. მაგალითად ყველა მოსვლაში ამ მოსვლაზე მაგას იძახი. მე ვოცნებობ რომ მე და შენ ვიმუშაოთ ერთად და მაგალითად სიამოვნებით გიხილავდი ტევე პირველზე ასე რომ გაჩნია სტრასბურგში რა როგორ დამთავრდება და აქაური მოსამართლეები როგორ მოინდომებენ კი იცი შენ ყველაფერს. მოდი იმედი ვიქონიოთ რომ არასოდეს არ დავიხურებით არა არც შენ და არც მე. ხუმრობ. რა თქმა უნდა მე ხუმრობა ვიცი ძალიან და მომწონს შენი ხუმრობები ყოველთვის მომწონს. ამჯერად არ ჩათვალო რომ ეს არის ბოროტი იუმორი. უბრალოდ მართლა სიამოვნებით ვიხილავდი ვანო შოუს ტევე პირველზე. საინტერესოა. ძალიან მაგარი იქნებოდა. მაგრამ მაინც გიხდი უღრმეს მადლობას რომ გამონახე დრო და მოხვედი ჩვენთან გადაცემაში ვიცი პროტოკოლით. ზუსტად მივხვდი რატოც მომიწვიეთ. პროტოკოლით შენ არა გაქვს უფლება რომ სხვა სტუდიებში იარო. ხო, როგორც ჩვენი პრეზიდენტი იტყო და ქალბატონი პრეზიდენტი დამიკვირდებოდა რომ არ გესაუბრა. ხო, ანუ პირველი როცა დარეკე, ანუ რა თქმა უნდა გინდოდა რომ სტუდიაში მოსულიყო. არა, საქმე რაშია, მე არ დამირეკავს. სალომე ზურაბიშვილი სანამ გახდებოდა პრეზიდენტი, სტუდიაში მყავდა ერთხელ. მე ვუთხარი რომ თუ გახდებით პრეზიდენტი, იმედია პირველი ექსკლუზივი ჩემი იქნება თქო და უნდა ვაღიარო, რომ მას ცოდნია პირობის შესრულება. აქეთ დამირეკეს. და შემომთავაზეს რომ პრეზიდენტს სურს ინტერვიუ და როგორც შეგვპირდა პირველი ინტერვიუ უნდა რომ გქონდეს შენთან. მე რასაკვირველია გამიხარდა ეხა პრეზიდენტის ინტერვიუ თან პრეზიდენტის რანგში სალომე ზურაბიშვილის პირველი ინტერვიუ. მე ვთხარი სიამოვნებით სამშაბათი გინდათ ხუთშაბათი გინდათ სტუდიაში არავინ იქნება თქვენს გარდა სრული 2 საათი გექნებათ ანუ ვისაუბროთ ყველა რა სტუდიაშიო მითხე სტუდიაში არაო აბა მეთქი როგორ თქოდა, უნდა ჩავწეროთო. მე როგორც წესი ჩაწერასთან დაკავშირებით პრობლემა კი არ მქონდა, უბრალოდ ვერ გავიგე რატომ აინამაინ ჩაწერა. ოკეი, რა პრობლემაა, მე ვთხარი, კარგით. და წავედი ჩემს გადამღებ ჯგუფთან ერთად, რომ უნდა ჩავწერო და ჰოი საოცრებავ, ანუ. პროტოკოლზე რო ამდენს რო ლაპარაკობენ, ამ დროს რა ხდება? ჯერ სარემონტო სამუშაოები მიდის სასახლეში, ანუ პრეზიდენტი ისე არის შესული სასახლეში, რომ ჯერ სარემონტო სამუშაოები ყოველ შემთხვევაში გარეთ რო შევდიოდი, მუშები შემხვდნენ და ვკითხეთ, რომ პრეზიდენტი სად ზის, თქო. ხო და რო შევედი, დედას გეფიცები, აი სრულიად ცარიელი იყო სასახლე, სრულიად ცარიელი და ალბათ ინტერვიუშიც თუ მოისმინეთ, ხმაზე მიხვდებოდი, ტაშტი. აი ჩვეულებრივი ტაშტი ხმა. ჯერ პრეზიდენტი არ ხო, ქვევრიდან გელაპარაკებდა. თან ჩემი ხმა რა ამაზე ბზენა ჟღერდა. ნორმალურ სტუდიაში როგორ ჟღერს ჩემი ხმა და ეკო. მე როდა ქალბატონო, აი ეს ეკოში მიდის ჩემი ხმა, შოკში ვიყავი. და რაც თავარია, სანამ ქალბატონი პრეზიდენტი შემობძანდებოდა, ვეუბნები მის გარემოცვას, რომ ხო აქ ინტერვიუს ჩაწერა არ შეიძლება, იმიტომ რომ არაფერი არ დგას, არის სრული სიცარიელე, იდგა 2 ცალი ყვავილი, ერთი დროშა, ვთხოვეთ ეგება მეორე დროშა შემოიტანოთ, მაგრამ ვერ შემოიტანეს, დროშა ვერ დაგინეს. ხო და 2 სავარძელი. ხო. ვუთხარი რომ ეს ინტერვიუ იქნება კატასტროფა, ნუ ხმის თვალსაზრისით, მაგრამ ასე ისურვა პრეზიდენტმა და დედას გეფიცები, არანაირად არ მქონდა ჩაფიქრებული რომ იქ რამე პროტოკოლზე მელაპარაკან, რას ქვია, ჩაწერილი ინტერვიუ რატო უნდა გავიდე, არაფერი მსგავსი, მაგრამ შუა ინტერვიუს დროს ხდება უცნაურობა. პრეზიდენტს აღარ მოეწონა რაღაც კითხვა, ერთი, მეორე და უცებ მითხრა რომ იცი რა, შენ გადადი ახლა სამომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ ჩვენ დრო აღარ გვაქვს. ვეუბნები რომ კი გვაქვს, იცით, სრული 2 საათი გვაქვს.
თქვენს პროტოკოლთან ჩვენ შევთანხმდით თუ რაღაც ჯგუფთან ვინც ამას გეგმავდა რომ 2 საათი მოკლედ ხანგრძლივად ამაზე ვისაუბრეთ და მე გულწრფელად ვუთხარი რომ მართლა არ მესმის ხალხო 21 საუკუნეა რა პროტოკოლი მე ამოვიოხრე და ვიფიქრე ჯემი მარგველა რამ წაიყვანა დუშეთში რაც მარგველა იყო პრეზიდენტი არ მახსოვს რამდენჯერ დაგვირეკავს და რამდენჯერ მყოლია ეთერში მარგველა მარტო არ რაღაც სააკაშვილიც მყოლია ეთერში და საერთოდ უფრო მეც გეტყვით ახლა როცა პროტოკოლზე ვლაპარაკ შევარდნაძეს პირდაპირ ეთერში დაურეკავს ერთხელ დამირეკა და მე ალო შუა ეთერი მიდის დედას გეფიცები ანუ ბონდო მძინარშვილი იყო მაშინ მისი პრესსამსახურის უფროსი და იცი როგორი პერიოდია აი ვარდების რევოლუციის წინა პერიოდია და არის პოლიტიკური როგორი ხარისხალი იცი ქვეყანაში წარმოუდგენელი და სააკაშვილი მყავს საკრებულოს თავმჯდომარე იყო სააკაშვილი და ნუ რაღაცებზე ილაპარაკა და ბონდო მოვიდა და მითხრა რომ პრეზიდენტი დარეკავსო ზარი შემოვიდა სტუდიაში, როგორ მახსოვს. პირველ არხზე ვმუშაობდი მაშინ და ქალბატონის ხმა იყო. ალო, აღმოჩნდა რომ იყო ნანული შევარდნაძე და დიახ მეთქი და ველოდებოდი რომ უნდა ყოფილიყო ედვარდ შევარდნაძე და აღმოჩნდა მისი მეუღლე. ძალიან საყვარელი ქალი იყო, მაგრამ აი ძალიან დავიბენე ხა. ისა პირდაპირ ეთერში ბრძანდებით მე და პირდაპირ ეთერში ხარ ედო უთხრა და გადაცა ტელეფონი და შევარდნაძის ხმა მესმის ალო ხო და პრეზიდენტი კაცო დარეკა დაახურა დაამხო მიშას თავზე ანუ თქვა რომ ესე კი არა ესე ანუ კომუნიკაციაში იყო იმასაკის პრეზიდენტიც კი აი შევარდნაძეც კი სტუდიაში დარეკვას არ უკადრისობდა თუ კი დაუშვათ საჭირო ხდებოდა და ჩვენი რაღაცა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე მარტო ფრანგულ სტუდიაში შეიძლება რომ დარეკოს პრეზიდენტმა მაგალითად ფუძის ხატია ბუნიათაშვილი იქ რაღაცა პროტოკოლი არ არის და დარწმუნებული ვარ სალომემ თვითონ შეიძლება არც იცოდა რა უბედურება ახლდა ამ ინტერვიუს ანუ გულისხმობ აკუსტიკას რა მართლა მილიონჯერ მივალ მილიონჯერ ჩავწერ სალომეს კი არა მხოლოდ ნებისმიერ პრეზიდენტს მაგრამ ან ნებისმიერ პოლიტიკოს მაგრამ აი ვიღაცა ადამიანები როცა ამაში აჯერებენ ქვეყნის მაღალი თანამდებობისთვის ერთი ისტორია გამახსენდა რა ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი და მუშაობდი იმედზე და არ ვიტყვი ახლა სახელს და გვარს ჩემმა ერთ-ერთმა უფროსმა დამირეკა და მითხრა იმ დღეს მქონდა ქართული ოცნების პრეზენტაცია ეთერში დათო ნარმანიას წარდგენა იყო და მთელი ქართული ოცნება თავისი ძველი დამფუძნებლები მინისტრები ამბავი და მაქვს მოლაპარაკება რომ პრემიერ-მინისტრიც უნდა იყოს და ერთ-ერთმა ჩემმა უფროსმა დამიბარა და მითხრა რომ ღარიბაშვილიო იქნებაო ოღონდ დედას გეფიცები სიტყვას არ ვამატებ ოღონდო ჩაგერთვებაო შენო კითხვა არ უნდა დაუსვაო თვითონო იტყვის ორი სიტყვაც უნდა და გავაო და ეგ მეთქი როგორ თქო გამოვშტები და აი უყურე რა რას გიხვეჭი ანუ რა მნიშვნელოვანია ვინ ყავს გარშემო რა ვიღაც ადამიანები ვინ მუშაობს შენთან ერთად გამორიცხულია თქო და დაახლოებით 1 საათი მიდიოდა ჭიდაობა კი მოგეხსენება ახლა რა ფრუქტიც ვარ მე ვთხარი არ მინდა რა აი საერთოდ არ მინდა ეგეთი პრემიერის ჩართვა წარმოიდგინე მე ვდგევარ ესეთი დებილივი და უცებ ჩდება პრემიერი რაღაცას ამბობს რაც უნდა და გადის ისე რომ ნახვამდისაც არ აი გამწარდი იცი როგორ ვეძებ ეს ვინ დაგეგმა ეს რა საშინო მოკლედ უარი ვთქვი არ მინდა მეთქი პრემიერ-მინისტრი ეთერში მე ახლა ბორგავ რა გამწარებული ვარ რომ როგორი გადაცემა მივარდებოდ ერთ-ერთ მის ახლობელს ვთხოვე პიარ სამსახურიდან რომ გეხოცებით მეთქი პრემიერის ტელეფონი მომეცით თქო რა ხო და მომცეს და არ ვიცნობდი საერთოდ მაგაც საერთოდ არნაირი შეხება არ მქონია და მივწერე რომ გამარჯობათ ბატონო პრემიერო გაწუხებ ჟურნალისტი ინგა გრიგოლია აი ესე რომ დაგიგეგმეს ახლა თქვენ რომ უნდა შემოხვიდეთ ჩემ ეთერში და რომ უნდა მე დებილი ვარ თქო ანუ ეს კაია თქო და არ მიპასუხა კარგად იყოს თქო და არ მინდა პრემიერი და გადაცემის დაწყებამდე 1 საათით ადრე უცებ მოვარ და ბევრი დაცვა რაღაც ამბავი პრემიერი მოდისო, ანუ გაჭრა ჩემმა მესიჯმა. მოკლედ რისი თქმა მინდა, მოქანდა და მე 2 საათი იჯდა სტუდიაში. მე მგონია რომ დაახლოებით იგივე შემთხვევას და გვაქვს საქმე. სალომეს ვიღაცამ აუხსნა რომ აი ხა პრეზიდენტი ხო ხალხთან უნდა იყოს, მაგრამ ცოტა ზევი. ზედმეტად ხშირად ახსენებს მე პრეზიდენტი ვარ. მე პრეზიდენტი ვარ. არა და რა საფარელი ვიყავი. ხო, გამოგძოროთ, ვიცი რამ ბევრი ამბავია. დღეს ნუ მიირთვით რა თქმა უნდა მიირთვით ჩვენი გამაგრებელი სასმელი
ერთი თემა იყო ძალიან საინტერესო, ირაკლი კობახიძე ყავდა და ეგ მოსამართლეებზე რო ჩამოვარდა საუბარი, ნუ ეხლა იქაც შენთვის იყო შოკი ეგ ამბავი, რომ კარგები იყვნენ და წუდები გახდნენ. არა, წუდები იყვნენ და კარგები. მაგრამ ეხლა კარგები გახდნენ რა და ნუ ამიტომ უნდა უადოდ დავნიშნოთ ეს მოსამართლეები, ხო? ხო. შენი იცი ამბავი? შეიძლება ეხლა წლები ამერიოს უცებ თავიდან ამომივარდეს, მაგრამ 2043 წლამდე იქნება ჩინჩალაძე, 2040 წლამდე იქნება მურუსიძე. რას ლაპარაკობ? უსინდისო იყო. ეხა ვარ 48 წლის ხალხო და არის 2019 წელი. ანუ მურუსიძეს რო ამოეწურება და ან ვიქნებით, ან არ ვიქნებით, ჯვარი გწერია, მაგრამ წარმოიდგინე, მოფახფახებული და იმის საშუალებასაც კი მართმევს სახელმწიფო, რომ მერე კითხვა დაუსვა თქვენი უვადო ის ანუ 43 წელს როგორ შეაჯამებდი თქო. გაგიგიათ ეგეთი რა. 2043 წლამდე უნდა. ხო, აი ზუსტად ეხა შეიძლება მერევა ერთი მეორესთან, მაგრამ რა ნიშნავს 2040 და 2053. ჩემი შვილი რომელიც 10 წლის არის, ჩვეულებრივად გაიზრდება, ნუ სრულწლოვანიც გახდება, სოლის ეყოლება, მურუსიძესაც მოესწრება, ჩინჩალაძესაც მოესწრება და ბრძოლაში იმასაც შეიძლება მოესწროს კიდე ბევრს, რა ვიცი მე. ანუ გადაიბაროს ბრძოლები გადაიბაროს ჩვენმა შვილებმა. გარდაუვალია და ჩემი შვილი მოესწრება. რა ჭამეს? 30 წლიანი. რა მოხდა? რა არის ეს ყველაფერი ვერ გავიგე. აი მარადიული სულ მეგონა რომ სამყაროში არაფერი იყო. თურმე მარადიული არის ლევან მურუსიძე. ან მიხეილ ჩინჩალაძე. წარმოგიდგენთ. არსებობენ მარადიული ადამიანები. მარადილობა. შენ გენაცვალე, აბა რა არის 2040. კიდე ერთი თემა მაქვს ინგა, შენთან ეს ტრენდული რო გახდა პოლიტიკოსების გაქურდები რა. რაღაცა მეცინება რა სისულელია. ხო, მაგრამ ერთი ძალიან სასაცილო ფრაზა იყო პრემიერ-მინისტრის ეს პრივილეგირებული პირები არ ვართო ჩვენო, რომ არ ყავს ქვეყანაში, ხო, და ნუ ქობულიას ის ფრაზა პირადული როა რა, ეს. აი, როგორ გავიცინო, ეხლა რა ბოროტი უნდა ვიყო და არც მეცინება, ძალიან მედარდება, რა სისულელია, მაგრამ იმდენი ამტკიცეს კრიმინალი კი არ გაიზარდა ქვეყანაშიო, არამედო სტატისტიკა ეხლა სხვანაირად მოგეწოდება ჟურნალისტებს და საზოგადოებას. სხვა სტატისტიკა მოერგო. კი, სხვა სტატისტიკა იმდენად ხო, რომ ბოლოს დღე არ გავა, რომ არ გავიგოთ, იქამდე მივედით არჩილ თალაკვაძის, ვოლსკის, გიორგი ქობულიას. ქობულია იყო ბრწყინვალე. პირად ცხოვრებაზე კომენტარს არ ვაკეთებო. მინისტრი ხალხო, მთავრობის წევრი, მინისტრთა კაბინეტის წევრი, ჟურნალისტი მიდის და ეკითხება, რომ კრიმინალი ისე გაიზარდაო ქვეყანაშიო, ისეთი ხდება უბედურებებიო, რომ შენი სახლი გატეხეს. მე პირად ცხოვრებაზე კომენტარს არ ვაკეთებო. ქობულია. აი რანაირად გინდა რომ ამის შემდეგ სერიოზულად დაუსვა რაიმე კითხვა ამ კაცს. მეც გიждები ვაფრე რო დანიშნეს და სუშვებულებაში რო იყო. წინადი ცხოვრება ბატონო ქობულია, ის კი არ არის თქვენ სახს რო გატეხავენ. ამას ქვია კრიმინალი. პირადი ცხოვრება ის არის. აი იმ ქართული ოცნების ყოფილ წარმომადგენლებს და ძირძვერ დამფუძნებლებს რაღაცეებით რო აშანტაჟებენ და რო ცდილობენ რო გააუნებელყონ. პირადი ცხოვრება სხვა რამეა ბატონო ქობულია. ეგ დაიმახსოვრეთ, ვიღაცა მეთქობა ქობულია შეცდომაში შეიყვანა. გარემოც. ის რო ურევს ვიღაცა. დავაბრალოთ ესეც გარემოც. კი და მეს უმაინტერესო ანუ არის ხოლმე შემთხვევები რომ პირველი იგებენ ჟურნალისტები რა რაღაცა ხო და შენს ყავს ესეთი ინფორმატორი ვინც რაღაცა ინფორმაციას გაწვდის იცი რა იმ დღეს ვითვლიდი და 20 წელი შემისრულდა რაც გადაცემები აი მაჯინაზე უნდა ვთქვა ბევრს რომ მაგინებენ ხო 20 წელი შემისრულდა რაც პირდაპირ ეთერში მიმყავს გადაცემები და მანამდე რო ვიყავი კიდე ჟურნალისტი და კორესპონდენტი. შესაბამისად, რამდენი ინფორმატორი მყოლია, რამდენს გაულია ჩემს ხელში და რამდენი მყავს, ეხლა ხო წარმოგიდგენია. იცი რატო ხე ჩვენთან ერთ-ერთი ადამიანი არასოდეს დამისახელები. არა, როგორ გეკადრე. არა, არასოდეს დამისახელები. აი, რომ აწამონ ტყავი, რომ გამაძრონ, გამორიცხულია, რომ დავასახე. ამიტომ ერთ-ერთი ინფორმატორი ახლა პირდაპირ ეთერში რეკავს რაღაც ინფორმაცია უნდათ, რომ გადმოგცემა თუ შეიძლება რომ მოусმინოთ. გისმენთ, გამარჯობა. რამდენი ხანია გირეკავთ როგორც იქნა დავამყარეთ თქვენთან სატელეფონო საბჭოთა კავშირი. აჰა. ხალბატონო ინგა, მინდა მოგაწოდოთ ერთი ექსკლუზიური ინფორმატიკა. ქარა, სული ამომხდა. გუშღამ ასე
დაახლოებით 9 საათი 10 საათი და 15 წუთი მორჩი კურიელის ყურებას და შემდეგ ბატონი გუმბათ სანიკიძის გამოსვლას ვადევნებდი თვალ-თვალს კავკასიონზე. შემომესმა საეჭვო რიკირიკის ხმამ გავიხედე ჩემი სახლის კარაკოშკიდან და დავინახე ორი იღბლიანი მამაკაცი კატოშონიანი ზედებით, რომლებსაც ხელში ეჭირათ ნაცარცვის სარეცხის ქარხანა, ელექტროღრუბელი, ჩართული ეუთო და რა ვიცი, ასე შემდეგ. ეგ ეთყობა ის ნივთები იყო ქობულიას სახლიდან რაც გამოიტანეს, ხო? ვერაფერს ვერ გეტყვი. არა, თქვენ საცხოვრობთ, მისამართი მითხარით და დაახლოებით შეიძლება მივხვდე, რომელი ლიდერის სახლის ნივთები შეიძლება. არმისული დემორის ბეზიკალონკასთან. მოკლედ, მინდა ვთქვა, რომ ძალიან ამ კრიმინალისტიკის მომატებით ვარ ძალიან დასრესილი. თავიდან კი ვეკიდებოდი განგებით ამ ამბავს, მაგრამ უკვე აღარავის აღარ ზოგავე. ჩვენ რა ვთქვათ, რიგითმა მომაკვდავებმა როცა აგერ გააკურდავეს ეს რა ქვია ცნობილი კრიტიკული ლამპარის ავტორი ბატონი ჩერჩილთა ლაკვაძე. ბატონი ეს მინისტერიალი თვითონ გიორგი ქობულეთი. ქობულეთი. ბატონი გია ტამბოვსკი-ვოლსკი. ხოდარი ბრამატერ სადარი ამ დროს შპს მინისტრი ბატონი გიორგი რახანიას უწყება. მართალი ხარ, მართალი. ასე თუ გაგრძელდა მე ამ გაბრაზებულ გულმოცელზე ვიყიდი ამერიკის ბილეთს და წავალ საერთოდ ეპილაციაში აქეთა. ბატა. კი ბატონო, თუ რამე შეკითხვა გაგიჩნდეთ, მომწერეთ ელექტრონულ პოსტალიონზე, ჩემი მისამართია ენვერი 63 ბაბაჩკა მაილ.ru. ეთყობა ქობულიას სახლიდან რაც გამოზიდეს ისა. რას გადაეკიდნენ ისე ამ არჩილთა ლაკვაძეს, ლარნაკი რო ახსენე. მე სოლიდარული ვიყავი მის მიმართ, როცა მთელმა ქვეყანამ დაიწყო რაღაც ღლიჩინი და დაცინო. მე წერდი ახალგაზრდობაში ლექსებს და თავს მოვიკლა. ვინმე ხარ რო გამომიკვე. შეკრების რა ქვია. კრებული არ გამომიცია. ოღონდ აი ანდერძად მაქვს დატოვებული, რომ მოვკოდები. ვინმე რომ გაბედოს. ხო არის ხოლმე ესე რომ გარდაცვალების მერე მეგობრები რაღაც ვინმე რომ გაბედოს და ჩემი ერთი ლექსის ფრაზა მაინც რომ გაასაჯაროს, ხელახლა დავიბადები და მოვკლა. მე ძალიან სოლიდარული ვიყავი აჩიკოს მიმართ, ჩვენიერი ლექსები აქვს. თქვენ ხართ ჩასაფრებულები. ჩვენი იუმორისტები ვართ. ხო და ჩასაფრებული იუმორისტები ხართ თქვენ და ადამიანს ესე იგი უკლავთ მუზას. შემოქმედებითი აფეთქება აქვს ეხლა და თქვენ უკლავთ მუზას. რა უბედურებაა ეს. შემოქმედებითი აფეთქება. ლექსი რო ვეღარ დაწეროს ეხა უმრავლესობის ლიდერმა ვისი ბრალი? ყოველთვის აქ რითმის შეგრძნება და მუზა ყოველთვის თან აკითხავს. ესე არ არის. ის მაინც დაწერს, რაც არ უნდა კრიტიკა იყოს მის მიმართ. თქვენს ჯინაზე, დიახ. ჩვენს ჯინაზე უნდა დაწეროს. თქვენს ჯინაზე მაინც. ზუსტადაც ჩვენს ჯინაზე. დიახ. აბა ჩვენ თუ აკვყვა ეხა ესე ვერ დაუწერია და ვერ გაუკეთებია ადამიანს საქმე, ხო? ეგრე ხო არის? იცი რა არის, ერთი კიდე ის არის თემა, რომ ეს რაღაცა არის ხოლმე ეს პერიოდები, რომ აი პოლიტიკოსები საერთოდ არ გეკარებიან, ხო არის, რომ აი არა, იცი რაღაც ცოტა თავში ავარნის პერიოდიც აქვს, ცოტა აი რეიტინგი მაღალი აქვს და მე აღარ მინდა ახლა ჟურნალისტი აღარ მჭირდება და ნუ აი უცებ დგება მომენტი. ბრახტა და უცებ ახსარებაზე რომ მოდიან ესე თავისით რო ეკავენ და მოდიან რა ჩვენთან არის ხოლმე ხ მაგალითად გიორგი გაბუნიას აქვს ხოლმე ყოველ სამშაბათს. კი, გაბუნიას აქვს. გაბუნიაზე ვარ ძალიან გაბრაზებული. შენთან უნდა მოსულიყავი ქარიყლაპია გულსაბნევით პრეზიდენტთან ინტერვიუს მერე მაჩუქეს და იმ დღეს გაიკეთა და გამიფუჭა რა ეს ჩემი გეგმა. არაუშავს. ყოველ დილით ვიღვიძებ, გადაცემა მაქვს კვირაში ორჯერ. დავგეგმავ რაღაც თემას ორ შაბათს. სამშაბათს გამოვარდება, აი ესეთი აბსურდული რაღაც. მამუკა მდინარაძეს შემთხვევით აერია და ეკა ბესელიაზე დაწერილი მისი სალანძღავი მესიჯი გაუგზავნა ბესელიას. ამერევა გადაცემა, გადავერთვებით ამაზე, რა აწერია მესიჯი, ის მერე დგანანეს ამდენი კაცი უმრავლესობის. და აპრავებენ მდინარაძეს. იქამდე, ვიდრე ვიღაცა კიდე რაღაცაზე არ გაბრაზდება და არ წამოვა უმრავლესობიდან. ეჭვი მაქვს, რომ 20-20-მდე ძალიან შეთხილდება უმრავლესობის რიგები, მაგრამ არაუშავს. დაველოდოთ ამ. გავიღვიძებ 4 შაბათს, უნდა დავგეგმო 5 შაბათის გადაცემა. გავიხედავ რაღაცა ერთმანეთზე ბრალდებები. იცი როგორი, აი
აბსურდის თეატრია რა. გესმის ხო, ანუ დაპირისპირება ნებისმიერ გუნდში მოსულა და ყველა ეტაპზე, ქართული პოლიტიკის ყველა ეტაპზე ახალი ოპოზიციური ძალა იქმნებოდა ხოლმე სახელისუფლებო გუნდიდან წამოსული რაღაც გამოყოფილი ეხლა რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის წარმოუდგენელი. სკოლის მოსწავლეები არა, ვიღაც გამოვა და ეუნება, რომ შენ რო ხელებზე ფულის სუნი აგდის. აი ნუ რაში წერია? რაში წერია? ანუ ეს ადამიანები არიან წყიფზე, გესმის, მაგრამ დროზე უნდა თქვა. მე ესე მესმის ეხლა ჩატში ჩემმა უფროსმა, უფროსიც რო იყოს, სუზევით რო ყავთ. ისიც რო იყოს. ნუ რანაირად უნდა მითხრას, რომ შენ ეხა ვანოს შოუში რო გამოხვალ, ეს კი არ უნდა თქვა, არამედ უნდა თქვა ეს რა. ეს ჩემთვის არის წარმოუდგენელი რაღაცა ბავშვური მორჩილება, საბავშვო ბაღის მორჩილება და ბუნებრივია, მე ბედნიერდებია, როცა ტოვებენ ხოლმე უმრავლესობას, ზვიად კვაჭანტირაძე მოვიდა ჩვენს ეთერში, იმ დღის დატოვებული ქონდა უმრავლესობა და კაცმა ასეთი რამე თქვა, პირველად თქვა იქ და იცი როგორ გავა. მეზობლებიო ესალმებიან. ძაღლს რო ვასეინებ, მეზობლებიო, მესალმებიან, გაღიმებულებიო, გესმის? ბედნიერი იყო. რა ბედნიერი იყო და ზვიად კვაჭანტირაძე ბოლო რამდენიმე წელი ეთერში არ მყოლია, რომ ურეკავდით ხოლმე კომენტარზე არ მოდიოდა რა და ეხა კაცი დადის ასეინებს როტვეილერს, არაჩვეულებრივი როტვეილერი ყავს. მეზობლები ესალმებიან, იქ რაღაცა მეზობლები ამბავი ამხანაგებს. სხვა ძაღლები ესალმებიან. ხალხო რა მესიჯ ბოქსი. სამოქალაქო საზოგადოებაც გაიზარდა, ყველანი გავიზარდეთ, გვეღიმება. ჩვენ ძალიან ისეთ ძიმე მდგომარეობაში ყოფილვართ, აი მაგალითად მთელი კვირა ხო წერთ რაღაცა სცენარს, ხო? რაღაცა თემებს მივყვებით, გროვდება ეს სცენარი, არის რაღაცა ესე ფურცლები, აქ ამოვარჩევთ რაღაცა და უცებ ბრახ, ჩვენც აი ესე ხუთშაბათ საღამოს, როცა პარასკევს უკვე ეთერში შევდივართ, მაგალითად გამოხვა კვიციანი, დაჯდება ტელეფონით და იყურება რა. ერმილე. ხო, იყურება შუր 8 წუთი იყურება ესე, ერმილე გესმის ჩემი ხო და დამთავრდა უკვე. კვიციანი მაგარი ამბავი დამემართა. ყველანაირი რაც დაწერილი მაქვს, ყველაფერი გადასაყრელია. ეხა გამახსენე კვიციანი რო ახსენე. ერთ დღეს ჩემი პროდიუსერი ურეკავს სტუმრად უნდა რომ მოიწვიოს კვიციანი და პროდიუსერი მიყვება რომ დავრეკეო და მითხოვ რომ კარტოფის ვთესავო და არ მცალიაო და რაღაც საპარლამენტო კვირა იყო მოკლედ დიდი ამბავი კვიციანი თუ პრეზიდენტი რომ მარგველაშვილი არა მარგველაშვილი არა კვიციანი ეუნება რომ კარტოფის ვთესავო და მე არ მახსოვდა თუ ემზარ კვიციანი მყავდა Facebook-ზე მეგობრებში თურმე მყოლია და დავწერე სტატუსი რა, რამდამა წერინა, რომ ხალხო საპარლამენტო სესიის დღეებია რაღაც და ვიღაცა მოვიწვია და კარტოფის თესაო. იმან უცებ მომაწერა რომ მე ვიყავი ეგ რესპონდენტი და რა პრეტენზია გაქვს. მოკლედ, არა ბატონო ემზარ, რა სისულელია შრომამ შექმნა ადამიანი, შრომა აკეთილშობილებს ადამიანს. ძალიან მაგარია პარლამენტარი რომ კარტოფის რომ თესავს საპარლამენტო დღეებში, სესიაზე, მე რა რო სესიაზე არ ხარ. რა პრობლემაა კაცო კარტოფილი დაცე და ამითი ნუ რაღაცა ვითო ვიხურე და თან მართლა ელდა მეც იმიტომ რომ არ მახსოვდა რომ მეგობრებში მყავდა და რაღაც არ მესიამონა რა და გათენდა მეორე დღე და მივედი და ტელევიზიის შესასვლელში დაცვა მეუბნება ქალბატონო ეგა თქვენთვის ერთი ტომარა კარტოფილია დაწოვებულია რა კარტოფილი ემზარ კვიციანმა გამომიგზავნა დიახ თავისი ხელით კარტოფილი ეხლა ერთი რაღაც მინდა კიდე გითხრა ინგა ჩვენ დავითანხმეთ საქართველოს პრეზიდენტი რომ დაუშვას გამონაკლისი და მოვიდეს სტუდიაში. პროტოკოლი დაარღვევინეთ. პროტოკოლი დაირღვა. მაინც ეს რუსთავი ახლა გავლენები მე რაღაცები იქით აქეთ ხო ხდები და შეგიძლიათ ქალბატონო სალომე მობრძანდით თუ შეიძლება. დაბრძანდით ქალბატონო სალომე. იცით რაღაც ეს დივანი ძალიან ჩავარდნილი არის. და რამე ისეთი სკამი არ გაქვთ რომ თქვენთან ვიყო და ცოტა ზემოთ. ესეთი თვითონ ეს დივანი არის ზევით. მაშინ დავჯდები. კი ბატონო, რითი მოხვედით ქალბატონო სალომე? ისეთი საცობები იყო ქალაქში. რითი მოვედი კარტოფილით. არა, აქ რითი მოხვედი სტუდიაში? სტუდიაში ტაქსით. კი ბატონო, კარგით, გისმენთ ქალბატონო. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდ პატივს ვცემ ქალბატონ გრიგოლ ინგოლიას. ინგა გრიგოლიას. მაპატიეთ.
აპატიაც ეს ალბათ იმის ბრალი არის, რომ ამ ადამიანის სახელს გრიგოლ ორბელიანიც ვიმახსოვრებ. ინგა, მადლობა მინდა გადამიხადო შენ მე, რომ სტუდიაში მოხვედით. იმიტომ რომ დამეთანხმებით ერთ კვირაში 2 ინტერვიუ პრეზიდენტთან, ეს უკვე ძალიან დიდი პატივია. უფუნებაც დიდია. დიდი პატივია და ვაფასებ. მით უმეტეს მე არ დავდივარ სტუდიებში. რატომ უნდა ვიარო სტუდიებში? როდესაც დიდი თამარიც კი შამქორის ბრძოლაში მიმავალ ჯარს მხოლოდ ქალაქის ბოლომდე გაჰყვა. იმის იქეთ პროტოკოლმა არ გაუშვა. მე ქვეყნის პირველი პირი ვარ და თუ მოგინდებათ ინტერვიუს ჩაწერა, ჩემთან მოვბრძანდით რეზიდენციაში. მისამართი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მითხრეს რომ ცენტრში ვცხოვრობ. კი, მაგრამ ავლაბრის რეზიდენციაში რატო არ შეხვედით? ავლაბრის რეზიდენცია არის ცოდვის ბუდე. მე კიდე ბეღურა ხომ არ ვარ რომ ბუდეში ვიცხოვრო. ხო, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიუმართო გორჯესტანს და გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენს ქვეყანას დაუთმო თავისი დედიკო დედა და ხალხს მინდა ვთხოვო, რომ დროზე ადრე და ვადაზე ადრე ნუ გაუშვებთ სახლში და ნუ დაუბრუნებთ გორჯესტანს დედიკო დედას. ხო. მე მინდა რაღაც რომ გითხრა, თუ შეიძლება, არ ვიცი გახსოვთ თუ არა თქვენ მაშინ ოპოზიციაში ბრძანდებოდით. დაუსრულებელი მიტინგები მიდიოდა რუსთაველზე და თქვენს უიქიდექით ხოლმე სცენაზე და ერთხელ სტუდიაში მოხვედით ჩემთან და დაგისვით კითხვა რომ აი ეს შარფი გეკეთათ ხელსაბამი თუ ხელსახვევი როგორც ქვია რომ როდემდე არ იხსნით თქო და სანამ ეს აქციები არ დამთავრდებაო არ მოვიხსნიო და მაშინ მაჩუქეთ თქვენ ეს ჩემია ოღონდ თქვენ სხვა მაჩუქეთ და იცით როგორ დავცადეთ თქვენი საჩუქარი როგორ დაცადეთ 2010 წელს ეს იყო ჩემი ბოლო პირდაპირი ეთერი იმის მერე 3 წელი აღარ მეგეცა ოღონდ მართლა ეთერში ყოფნა და ვინახავდი რუდუნებით ამ ხელსახვეს რამდენი ვნახავდი ხომ მე ვიძახდი რა ხელზე მაჩუქა ქალბატონმა სალომემ რომ საერთოდ ტელევიზიის მიღმა დავრჩი გადაცემის ხო მაგრამ ახლა ხომ ყველაფერი კარგად არის ახლა ხო და ეხლა ასმაგად დავაფასე ეს საჩუქარი თქვენ თუ პრეზიდენტი გახდით რა იცით მეწი რა მელოდება ამიტომ ეხლა მეც მინდა თუ მიიღებთ ხვევით ვარ თქვენ პროზე ვითხართ მაგრამ რომ გაჩუქოთ ეხლა რა უხერხული არ არის პროტოკოლი თუ არ გიგზავნოთ ჩუქებას პროტოკოლით კი ბატონო კარგი მაჩუქეთ მე მიყვარს ძალიან შარფები ბროშკები ყველაფერი კი ვიცი გეთხოვათ არაჩვეულებრივი გიკეთიათ ძალიან დიდი მადლობა ეს თქვენ და რა იცით წირაგელოდება შეიძლება მაგ სასახლიდან ერთ მშვენიერ დღეს სტუდიაშიც მოხვდეთ ისე საქმე ძალიან ბევრი მაქვს მართლა რეზიდენციაში მაგალითად დღეს ჭურჭელი დავრესხე და ნახეთ რა დღეში მაქვს მთავარსარდლის ხელები შეხედეთ მომავალში ასაპირებთ ქალბატონ სალომე გითხარით უცბად რომ აი ხა ინგასთან პატარა ინტერვიუ ჩვენს გამოგვივა იმიტომ რომ მე ხო მეც მინდა მე კი არა თქვენ ასაპირებთ ჩვენ ასაპირებთ მე პრეზიდენტი ვარ და ვიზამ რაღაცას არ დავიკარგები ბანო ისე შენს ყვარებია გულსაბნევები რამხელა გულსაბნევი გაქვს მხრებზე ხრებზე ეს თავია ქალბატონო თავს ესეც ფრანგული იუმორი იმერული ელემენტებით ფრანგული იუმორი სხვათა შორის მეც ძალიან მიყვარს ბროშკები აი ეს ბროშკა განსაკუთრებით შვილივით მიყვარს ამიტომ მოფერების ბროშკესტანს ვეძახი ბროშკესტანი აი ვახსენე და გორჯესტანი მირეკავს კი ბატონო დიდი მადლობა ხო გორჯესტან მოვდივარ კი ვიცი არ დამავიწყდა წამოგიღებ რომელი წამოგიღო არხუნის თუ მეორე მწვანე კარგი მე უნდა დაგტოვოთ დაგემშვიდობოთ დიდი მადლობა მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო პრეზიდენტო კარგად ქალბატონო პრეზიდენტო დიდი მადლობა რომ კარგად ბრძანდებოდეთ ქალბატონო ინგა ძალიან დიდი მადლობა კარგად ბრძანდებოდეთ ახლა პროტოკოლიც გორჯესტანს ძილი უწევს და გასასვლელი ვარ ნახვამდის ინგა მოკლედ ესე იგი ძალიან სახალისო საინტერესო გიშდები
აი ამ პერსონაჟს. პაროდისტია. ძალიან ჩვენ ვერ წარმოგვედგინა რომ თამუნა შეიძლება დამსგავსებოდა სალომეს. არაჩვეულებრივი. მაგრამ ჩვენ ძალიან კარგი გრიმიორი ყავს, ქალბატონი ვერა და კარგად აკეთებს ამ ყველაფერს. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადო, რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში, ხშირად ვიყენებ თქვენს ვიდეოებს და ამისათვის უღრმეს მადლობას გიხდით, იმიტომ ძალიან დიდი მადლობა, მიყვარხარ, გიждები შენზე და პირობას გაძლევ, რომ კიდევ იმდენი ინტერვიუ შედგება ჩვენ სტუდიაში, რომ შენს გადაცემებს არ მოაკლდება მარგალიტა. ესე ვართ გადაჯაჭულები თუ ამჟამინდელების, თუ ყოფილების, თუ მომავლების, იცოცხლე მარგალიტების წვენას გპირდები. დიდი მადლობა ინგა გრიგოლია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ინგა.